GS Active 2, GS Pro 2 და GS Explorer S. ანუ წესით MyBro ქვია, მაგრამ მოდი Mi Bro-ს ვიტყვი მე. Active 2-ით დავიწყოთ. Mi Bro ამბობს, რომ ეს კონკრეტული smart საათი სარბენად საუკეთესო არჩევანია, რადგან ამ სამში ყველაზე თხელი კორპუსი აქვს და საკმაოდ მსუბუქიცაა. AMOLED ეკრანი 1.32 ინჩია, 1200 ნიტი პიკური სიკაშკაშით, რაც საკმაოდ გარჩევადია მზის სინათლეზე და აქვს ალუმინის ჩარჩო. ასევე აქვს უზუსტესი GPS და ბევრი სპორტული რეჟიმი, როგორც Pro 2-ს. აი Pro 2 ამ ყველა სიკეთესთან ერთად ცოტათი კიდევ უფრო მეც ავაზობს. უფრო დიდი 1.43 ინჩიანი AMOLED ეკრანი, ასევე 1200 ნიტი პიკური სიკაშკაშით, უშან გავიფოლოდი ჩარჩო და გაზრდილი 20 დღიანი სამუშაო დრო. გაზრდილი ეკრანისა და ელემენტის გამო წონაც Active 2-თან შედარებით გაზრდილი აქვს და თითქმის 50 გრამია. ამ საათსაც მოყვება მეორე სამაჯური ყუთშივე. და მივედით ყველაზე დიდ ძმასთან, Explorer SE Mi Bro-ს ცნობით არის მათთვის, ვისაც ყველაფერთან ერთად ლაშქრობაც უყვარს. ეს smartwatch-ი ამ სამში ულტრა გამძლეობით გამოირჩევა, აქვს უკეთესი წყლის განდაცვა, 1500 ნიტიანი პიკური სიკაშკაშით ეს ეკრანი დანარჩენებთან შედარებით კიდევ უფრო გარჩევადია. სხვებთან შედარებით უფრო მძიმეცაა და 71 გრამს იწონის. ელემენტის სამუშაო დრო 20 დღე აქვს Pro 2-ის მსგავსად, თუმცა უშუალოდ GPS-ის გამოყენების დროით 5 საათით მეტხანს იმუშავებს. თუ მოგეწონათ ეს smart საათები და ფიქრობთ, რომ შეიძლება ამ სამიდან რომელიმე იყოს თქვენთვის საუკეთესო, ზუმერში შემოიარეთ, ლინკიც იქნება აღწერაში ქვემოთ. არხის გამოწერის ღილაკსაც მიაკლიკეთ და მე შემდეგ შეხვედრამდე დაგემშვიდობებით. კარგად.